საგამშვიდობისა, ეს არის ნამდვილი რიცხვები იმეზე, მე ვაკა გორგილაძე ვარ. Საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა გაოგნებული აღშფოთებით აკვირდება რადიკალური ოპოზიციის პოსაარჩევნო მანიპულაციებს. Ჯერ ოპოზიცია დაჟინებით მოითხოვს საქართველოში აკრედიტირებული აშშ-ის და ევროკავშირის მისიებისგან სახელისუფლებო პარტიასთან მოლაპარაკების გამართვას და ამ პროცესის მედიაციას. შემდეგ რადიკალები მოლაპარაკების ცვლილებისას აშშ-ის და ევროკავშირის ელჩებს საქართველოს მიმართ პოსტკოლონიალურ დამოკიდებულებაში ადანაშაულებენ. პარალელურად ოპოზიციის ყველაზე ტოქსიკური ნაწილი მართველ პარტიასთან მოლაპარაკებას საბოტირებს, დანარჩენ ოპოზიციას კი აბულინგებს და ღია შანტაჟს უწყობს. მოკლედ, რამდენიმე საათი არის დარჩენილი მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სესიის გამართვამდე და ჯერაც გაურკვეველია, თუ რა შემადგენლობით შეუდგება პარლამენტი თავის საკანონმდებლო საქმიანობას. Ამ ყველაფრიდან კაფიოთ მხოლოდ ერთი რამის თქმა შეიძლება. ვინც არ შედის პარლამენტში, ის არალეგიტიმურად ცნობს ქვეყნის პოლიტიკურ სისტემას, საკონსტიტუციო წყობას და მის ამიზნეს ქვეყნის უსაფრთხოება და განვითარების პერსპექტივა წარმოადგენს. მოკლედ, რადიკალ ნაციონალების მისიაც შეგვიძლია ლუი მე-15-ე ცნობილი დევიზის პერიფრაზი მიუსადაგოთ. თუ ჩვენ არ ვართ ხელისუფლებაში, ეს ქვეყანა წარღვნასა წაუღია. დღეს ჩვენს გადაცემაში ამ საკითხებთან დაკავშირებულ დისკუსიაში მონაწილეობას მიიღებენ ანალიტიკოსი ბაჩო ოდიშარე, იურისტი თამთა მეგრელიშვილი, პოლიტოლოგი სოსო მანჯავიძე და ჩემი კოლეგა ტელეწამყვანი გურამ ნიკოლაშვილი. მანამდე კი ფილმი ნიღაბ ჩამოხსნილი ოპოზიცია. Შედის თუ არა ოპოზიცია პარლამენტში? მოდივარ. ეს ის კითხვაა, რომელიც 31 ოქტომბრის არჩევნების შემდგომ ყველაზე ხშირად ისმის. ამ ფილმში ჩვენ რადიკალური ოპოზიციის მიერ გამოცხადებული ბოიკოტის რეალურ მიზეზს გიჩვენებთ. არჩევნების ღამესვე ცესკოს პირველადი შედეგების გამოცხადებამდეც კი ოპოზიციური ლიდერები რიგში დაეწყნენ და ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე თქვეს, რომ არჩევნები ტოტალურად გაღალბდა და რომ ისინი ასეთ პარლამენტში შესვლას არ აპირებენ. დილამდე გაწელი დილიდან ვაცხარებ მასობრივ მობილიზაციას, არ მივცემთ ივალიშვილს საშუალებას მოიპაროს ქართველი ხალხის არჩევანი, იმიტომ რომ ის იპარავს საქართველოს და თითოეულ თქვენგანის ბედს. ან ვიწყებ დაუმორჩილებლობას ქვეყანაში, იმიტომ რომ სახელმწიფო გადატრიალება ხდება, ან ბოიკოტირებას ვიწყებ ყველაფერს. მე მაგალითად მზათა ვარ, სათავეში ჩაუდგე იმ გაბრაზებულ მოსახლეობას, რომელიც არის რუსთავში და გავაპროტესტოთ ეს ყველაფერი. ეს პოზიცია მაშინაც კი არ შეუცვლიათ, როდესაც მათ მოგვიანებით ქართულმა ოცნებამ უპრეცედენტო რამ შესთავაზა. კერძოდ, 1500 უბნის ხელახალი გადათვლა. ეგრეთ წოდებული კარუსელის ყველა საეჭო ფაქტზე უბნის სათვალთვალო კამერის გაშიფრვა და ტელედებატები არჩევნებთან დაკავშირებით. ვარ ითქვეს შედეგების გადამოწმების ორივე ფორმაზე. ბიულეტენების გადათვლაზე და ვიდეო ჩანაწერების ნახვაზე, რომელიც გამორიცხავდა სპეკულაციების ეგრეთ წოდებულ კარუსელებს. ეს პოზიცია რადიკალურ ძალებს მაშინაც კი არ შეუცვლიათ, როდესაც არჩევნების დღიდან ერთი თვის მანძილზე მთელი დასავლურ დემოკრატიული სამყარო ხშირად კატეგორიული ფორმითაც მოუწოდებდა პარლამენტში შესვლისკენ. საქართველოში პოლიტიკური მოთამაშეები ჩეხიდან უნდა გამოვიდნენ და მონაწილეობა მიიღონ ახალი პარლამენტის მუშაობაში, აცხადებენ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლები. ასამბლეის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ პრესრელიზში აღნიშნულია, რომ 31 ოქტომბერს ჩატარებული არჩევნები იყო კონკურენტული და ზოგადი ფუნდამენტური თავისუფლებები იყო დაცული. მან მოუწოდა ჩართულ მხარებს გადალახონ ამჟამინდელი პოლარიზაცია და იმუშაონ ერთად სტაბილური პოლიტიკური გარემოსთვის. იმის ყურება, რომ ისინი ისევ ბოიკოტს ითხოვენ, უკვე ნანახი ფილმის ყურებას გავს. ჩვენ მოუწოდებთ ოპოზიციას შევიდნენ პარლამენტში, გაატარონ ის არჩევნო ცვლილებები, რომელიც უზრუნველყოფს, რომ მომდევნო არჩევნები იყოს უკეთესი. ასეთია სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელთა პოზიცია. გუშინაც კი ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემ თეორიული არგუმენტებიც კი გამოაცალა არჩევნების ვითომ გაყალბების გამო ბოიკოტის მომხრე ოპოზიციას. პირველი შეკრებისთანავე საპარლამენტო უმრავლესობა დაინიცირებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემსავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას. კომისიის მუშაობაში ჩასართავად მოიწვევთ ყველა დაინტერესებულ სუბიექტს, მათ შორის დამოუკიდებელ ექსპერტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს და საერთაშორისო
partnerebs. Tu tabexirdeba, tundac 1%-iani, khasusot 1%-ianic ki gadakhra kartuli otsnebis sasargeblot, chven darzvnebuli vart rom gadakhra 0.1%-ic ki ar ikneba, kartuli otsneba gamoatskhadebs rigareshi archonebs. Rashia radikalebis erti shekhedvit ara logikuri gajiudebis mizezi. Sakme imashia rom radikalebis tsina saarchevno kampania da mati lideris Ukrainis mokhalakis Saakashvilis moçodebani moçmobda imaze rom opozitsia ara archevnebshi gasamarjveblat aramet post saarchevno massobrivi areulobistvis emzadeboda. Moemzadut massobrivi mobilizatsiis bolomde unda gavaneidravot. Bolomde ekhlari, bolomde sheskhtoma da bolomde sheteva. Da, mi-am dat moțodoc, pe la opusul partias, ca vertienul țalebi. Ce nu ar fi organizat bulem, ce nu ar fi arăt mulebi? Ahla, bolom de odam, iuhal, te sacă. Mi-ați achit bolom, bolom de mi-ați achit, bolom de. Hoela is gegma romelsats akhla radikalebi sakhaven. Kuchis aktsiebi, diplomatiuri korpusis momkhroba da vadamdeli archevnebis chatareba teoriulat parlamentis darbazidan upro ganxortsielebadia, vidre mkholot kuchidan. Tumtsa opozitsie boikotze saubars jiutad ganagrdzobs da lamis khoveldghe mati ert-erti lideri Nika Gvaramia dedaze apitseps partieps rom isini araphris didebit parlamentshi arshevlen. Vin shedis, vin ara. Natsionaluri mozdraoba am კანტორაში ბაპატიეთ არ შედის ნაციონალური მოძრაობა თუ მთელი ბლოკი მთელი ბლოკი დღეს ყველამ გააკეთა კომენტარი თქვენი პარტიის ლიდერის გარდა რას ნიშნავს ეს რას ფიქრობთ შესვლა არ შესვლა საკითხავი აი ეს არის რას ფიქრობთ თქვენ თქვენ ფიქრობთ რომ გარეთ დარჩენა და არ შესვლა უმოკლესი გზაა ამის განსახორციელებლად როგორ ხვდები ამ შემთხვევაში ასე ფიქრობთ მაშ რატომ არ იქცევიან საღი აზრის მიხედვით ოპოზიციური პარტიები რატომ უნდათ მათ ქუჩაში ყოფნა ამის გასაანალიზებლად შევხედოთ ოპოზიციურ სპექტრს რომელმაც თავი გვარამიეს ბოლო გადაცემაში მოიღარა პირველ რიგში სტუდიაში მყოფ სუბიექტთაგან 6 ნინო ბურჯანაძე გიგი უგულავა ირაკლი ოქრუაშვილი ეკა ბესელია დავით ჭიჭინაძე და გიორგი გუგავა პარლამენტში შესვლას ისედაც ვერ ახერხებს Parlamentul vor ședis boicotis gulm xurvalem xardamjeri, da ertertim tavari organizatori Giga Bogeriats. Es Romasia, Aleko Elisashvilis gushinderi live chartidanats natlatchans. Bogerias partia da disim shekhvetrebs marto imito ro garit gamoitanos detalebi ilaparakos da aurios qvelaperi da sabotajit arian dakavebule. Pirdapi sabotajit. Ratom itsit imito ro vere moxtne parlamentshi. Gavixenot ramden subyektze aris aghzruli siskhlis samartlis sakme da gamozieba an sasamartlo protsesi mimdinareobs. Ასევე გავიხსენოთ ის სავარაუდო დანაშაულებანი, რომელზეც მათ მართლმსაჯულება ედავება. Გიგი უგულავა რამდენიმე სისხლის სამართლის დანაშაულში მხილებული და გასამართლებულია. ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული საქმე არის თბილისის მერიის ბიუჯეტიდან 50 მილიონამდე ლარის გაფლანგვის საქმე. Mi se magi mai multe partii spune, dar harjul cu bugetul spune muahmaret partidul activist. Bugetul spune gaplanget. Ibatonu. Are să fie dansaule tuar. Amistis cihis dansaule arare. Ugulavas gamozieba aseve City Parkis sakmeze sakhmtsipostvis zianis miqenebas edaveba. Ugulava aseve braldebulia egret tsodebul riqis sakmeze. Kerzot 2006 წელს ქალაქის მერიამ რიყის ტერიტორია ერთ-ერთ კერძო კომპანიას 7 მილიონ დოლარად მიიღო. ქალაქის მერი მაშინ სწორედ გიგი უგულავა გახლდათ. სწორედ ამ დროს ნაციონალური მოძრაობის მართველებს ტელეკომპანია იმედისთვის ასე მწარედ ნაცნობი ჯოზეფ ქეისვალი გაუჩნდათ. მაშინდელ ხელისუფლების წარმომადგენლებს ბადრი პატარგაციშვილის გარდაცვალების შემდეგ იმედის მიტაცებაში სწორედ ქეი დაეხმარა და გარკვეული პერიოდის განმავლობაში არხი სამართავად სწორედ მას ჩააბარეს. შედეგად სააკაშვილის დაჯგუფებას აღნიშნული პიროვნების 10 მილიონი დოლარის ოდენობით ვალი გაუჩნდა. Ეს იყო თანხა, რომელიც ქეიმ იმედის საოპერაციო ხარჯებისთვის გაიღო. აღნიშნული ფულადი ვალდებულება ნაციონალურმა მოძრაობამ არა კერძო თანხებიდან, არამედ ბიუჯეტიდან დაფარა. Схема მეტად მარტივი გახლდათ. Სულ ცოტა ხნის წინ 7 მილიონად გაყიდული რიყის ტერიტორია მერიამ 2008 წელს სახელმწიფო ბიუჯეტით უკან 17 მილიონად გამოისყიდა. იმ 10 მილიონის სხვაობით კი, რომელიც ბიუჯეტიდან გაიფლანგა, ჯოზეფ ქეის ვალი გაუსტუმრეს. უგულავას, როგორც ქალაქის მერს, ამ დანაშაულებრივ ოპერაციაში ერთ-ერთი წამყვანი როლი ჰქონდა. მეორე სუბიექტი, რომელზეც საქმეა აღძრული, ირაკლი ოქრუაშვილი გახლავთ. დანაშაული, რომელზეც ოქრუაშვილს მართლმსაჯულება ედავება, ძალიან გახმაურებული და სენსიტიურია. ეს 2004 წლის გიორგობაზე ბუტა რობაქიძის მკვლელობაა. მაშინ პატრულ ინსპექტორმა სრულიად უდანაშაულო ახალგაზრდა მამაკაცი ბუტა რობაქიძე მოკლა. დაჭრილი კი არა, ამგეს უყურე. დაჭრილია ბიჭო ეს. არა, დაჭრილი. დაჭრილია, მაგრამ არის, ზოგადად.
ხოლო შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დანაშაულის დასაფარად ყველაფერი გააკეთა. მაშინ აღნიშნული სამინისტროს ხელმძღვანელის პოსტს სწორედ ირაკლი უქრუაშვილი იკავებდა. მის წინააღმდეგ ჩვენება შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ყოფილმა უფროსმა გურამ დონაძემ და საპატრულო პოლიციის თბილისის მთავარის სამმართველოს ყოფილმა უფროსმა ზურაბ მიქაძემ მისცეს და უქრუაშვილი ამ საქმეზე ფაქტების დამალვაში ამხილეს. Რაც უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაა. Შემდეგი ფიგურანტი და ოპოზიციური ბოიკოტის ერთ-ერთი სულისჩამდგმელი თავად ნიკა გვარამია გახლავთ. სისხლის სამართლის საქმე, რომლის სასამართლო განხილვაც მიმდინარეობს, გვარამიას სავარაუდო დანაშაულს აღწერს. Კერძოდ, პროკურატურამ გვარამიას ბრალი წარუდგინა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის, რაც გულისხმობს საწარმოში ხელმძღვანელობითი და წარმომადგენლობითი უფლებამოსილების გამოყენებას ამ ორგანიზაციის კანონიერი ინტერესის საწინააღმდეგოდ, სხვისთვის გამორჩენის მიღების მიზნით, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია. Კერძოდ, გამოძიებით დადგენილია, რომ ნიკა გვარამიას მიერ საწარმოს ტელეკომპანია რუსთავი 2-ის ხელმძღვანელობითი და წარმომადგენლობითი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებით ტელევიზიამ ვერ მიიღო 6,763,510 ლარი, რითაც მას დიდი ოდენობით ზიანი მიადგა. Ანუ მარტივად რომ თქვათ, სამართალდამცავების მტკიცებით გვარამია საკუთარ ტელეკომპანიას ფულს პარავდა და მის გაკოტრებას ხელს უწყობდა. Შემდეგი სუბიექტი ოპოზიციური დაჯგუფების ერთ-ერთი ზონდერ წევრი ნიკა მელია გახლავთ. მისი კრიმინალური თავგადასავლები საქვეყნოდაა ცნობილი. პროკურატურა მას ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას, ხელმძღვანელობას და მასში მონაწილეობის შესაძლო ფაქტს, ანუ პარლამენტზე შტურმის ორგანიზებას ედავება. აქ ჩვენ არაფერი არ გვესაქმება. პარლამენტი წინ. ჩვენ უნდა შევიდეთ შინობიანად, ხელებაწეული პარლამენტის შენობაში. ამის დამადასტურებელი კადრები თელმა საქართველომ არაერთ გზის ხილა. საინტერესოა მისი აღკვეთის ღონისძიებასთან დაკავშირებული ეპოპეა, როდესაც ჯერ სამაჯური შეაბეს, ხოლო ამ სამაჯურის თვითნებურად და პროვოკაციულად მოხსნის შემდეგ გირაოს თანხა გაუზარდეს. ბოიკოტის ერთ-ერთი მომხრე პარტია ლელოს დამფუძნებლები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე არიან. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე სიძეცოლის ძმა ოჯახშიც, ბიზნესშიც, დანაშაულშიც და პოლიტიკაშიც განუყრელი წყვილია. მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ის დანაშაული, რომელიც მათ სავარაუდოდ ჩაიდინეს. სააკაშვილის მმართველობისას, კერძოდ 2008 წლის გაზაფხულზე, TBC ბანკს ფინანსური პრობლემები ჰქონდა. ბანკის გაკოტრების შემთხვევაში პირველ რიგში თანხა წესით მიანაბრეებს ბანკის კრედიტორებს ერგებათ. მხოლოდ ამის შემდეგ იღებენ თანხას თავად ბანკის აქციონერები. ამიტომ TBC-ის დამფუძნებლებმა მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ წინასწარ შეიმუშავეს გეგმა, რომლის მიხედვითაც მიანაბრეების კუთვნილ თანხას ბანკიდან გაიტანდნენ. პროკურატურის ინფორმაციით გამოძიებით დადგინდა, რომ 2008 წლის აპრილსა და მაისში ხაზარაძის და ჯაფარიძის მეგობრის, ბიზნესმენ ჭუტა წერეთლის კომპანიებმა, შეპესეს სამგორი M-მა და სამგორი ტრეიდიმ TBC ბანკისგან ვითომ საბრუნავი თანხების შევსების მიზნით 17 მილიონამდე ამერიკული დოლარის ოდენობის სესხი აიღეს ყოველგვარი უზრუნველყოფის გარეშე. შემდეგ კი წინასწარი შეთანხმების თანახმად მიღებული თანხა იმავე დღეს სესხის სახით ფიზიკურ პირებზე მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეზე გასცეს. პროკურატურის განცხადებით 2008 წლის ბოლოს TBC ბანკმა ხსენებულ კომპანიებს აღნიშნული სესხები საბანკო რეგულაციებით დადგენილ ვადაზე ადრე დაუსაბუთებლად ჩამოაწერა და გარე საბალანსო ანგარიშზე გადაიტანა, რაც ფაქტობრივად მათ ჩამოწერას ნიშნავდა. თუმცა კვალის სრულად გასაქრობად ბანკმა აღნიშნული სესხის მოთხოვნის უფლება ძალზე იაფად მიჰყიდა ოფშორულ კომპანიას, რომლის წარმომადგენელიც ასევე TBC ბანკის მენეჯმენტის ერთ-ერთი წევრი პაატა ღაძაძე იყო. რა თქმა უნდა, ეს გარიგება თავის თავში ინტერესთა კონფლიქტს შეიცავდა. ამ საეჭო ოპერაციით 2012 წელს ავთანდილ ჭუტა წერეთლის კომპანიები ბანკის წინაშე არსებული სასესხო ვალდებულებისგან საერთოდ გათავისუფლდნენ. პროკურატურის განცხადებით, ეს ქმედება არის ჯგუფურად უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია, რასაც თან ახლავს განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. რაც შეეხება ბანკს, 2008 წელს ომის შედეგების სალიკვიდაციოდ, ეკონომიკის გადასარჩენად და დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად, საერთაშორისო პარტნიორების მიერ გამოყოფილი თანხიდან ნაწილი მოხმარდა TBC ბანკის ფინანსურ გაჯანსაღებას. ასე გადარჩა საკუთარი დამფუძნებლების მიერ განწირული ბანკი გაკოტრებას. ასე დაიცვა სააკაშვილმა მისი რეჟიმის მომსახურე ერთ-ერთი ფინანსური ინსტიტუტი და მისი მფლობელები.
ყოველივე ზემოთქმული მიუთითებს, რომ ბოიკოტი, არეულობა და რევოლუციის მცდელობები არის რადიკალური ოპოზიციის ძირითადი ნაწილის ერთადერთი გზა პასუხისმგებლობისგან თავის ასაცილებლად. ისინი ან ხელისუფლებაში უნდა იყვნენ, რაც არჩევნების გზით არაფრის დიდებით გამოდის, ან უნდა ეცადონ ქუჩიდან არიონ ქვეყანა, რომ სახელმწიფომ მათთან მიმართებაში სამართალი ვერ აღასრულოს. დალაგებულ ქვეყანაში, სადაც ინსტიტუციები გამართულად მუშაობენ, პასუხისმგებლობას თავს ვერავინ არიდებს. მაგრამ თუ ხდება სახელმწიფოს ქუჩიდან რყევა და მუდმივი პროვოკაციების მოწყობის გზით სიტუაციის დესტაბილიზაცია, მაშინ კრიმინალებს აქვთ შანსი მართლმსაჯულებას ხელიდან დაუსხდნენ. რაც ყველაზე დამაფიქრებელია, ამ ბოიკოტის იგივე ჰიპოთეტური რევოლუციის პროპაგანდა სწორედ კრიმინალების მიერ კრიმინალურადვე მოპოვებული ფულით დაფინანსებული არხების ეთერებიდან მოდის. მთავარი არხის მთავარი დამფინანსებელი ხომ ზაზა უქუაშვილია, რომელმაც 50 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის გადასახადი არ გადაიხადა. აქვე აღსანიშნავია, რომ გვარამიას მიერ რუსთავი ორიდან ზემოთ აღნიშნული სავარაუდო დანაშაულის შედეგად მოპოვებული ფულიც სწორედ ტელეკომპანიამ თავარს მოხმარდა. ფორმულას დამფუძნებელი და დამფინანსებელი ავად სახსენებელი დავით გეზერაშვილია, რომელმაც თავდაცვის მინისტრის პოსტზე ყოფნისას სავარაუდოდ სხვადასხვა კორუფციული სქემებით ნაშოვნი ფულით დღეს ერთი ტელევიზია ფორმულა გახსნა და რადიკალური ოპოზიციის მხარდაჭერას მისი ეთერით ცდილობს. ხოლო რაც შეეხება ტევე პირველს, აქ ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის ფულის გათეთრების საქმის ფიგურანტები ჩანან. ეს ტელევიზია ხომ წერეთლების ოჯახის არის, ხოლო მის დამფინანსებლად მამუკა ხაზარაძე მოიაზრება. ოღონდ აქ საუბარი არ არის მხოლოდ ბანკიდან გატანილ ფულზე. მამუკა ხაზარაძე წლების განმავლობაში სააკაშვილის მიერ შექმნილი რეპრესიული აპარატის ბუღალტერია. ამის თვალსაჩინოებისთვის ბანკი კონსტანტას მიტაცების кейსიც გმარა. სააკაშვილის ძალოვანები გაყალბებული საქმეებით იჭერდნენ ბიზნესმენებს. შვებდნენ ციხეში, აწამებდნენ და აიძულებდნენ დიდი თანხის გადახდა სხვადასხვა ფონდებში. აქ უკვე ჩნდებოდა ხაზარაძე, რომელიც ციხეში მყოფ ბიზნესმენებს აძლევდა კრედიტს კაბალური პირობებით და გირაოში იტოვებდა კომპანიის წილებს. ციხეში მყოფი ბიზნესმენები ამ ფულს მიშას რეჟიმს უხდიდნენ, ხოლო მათი კომპანიები კი ხელში უვარდებოდა ხაზარაძეს. საქმე ხშირად იქამდეც კი მიდიოდა, რომ ბორკილებ დადებული ბიზნესმენები ბადრაგის თანხლებით ციხიდან ხაზარაძის ბანკში მიყავდათ დოკუმენტებზე ხელის მოსაწერად. სწორედ ასეთი საქმიანობისთვის იღებდა ხაზარაძე მიშას რეჟიმისგან არამხოლოდ ფინანსურ სარგებელს, არამედ ღირსების ორდენსაც კი. აი ასია ურთიერთ გადახლართული კრიმინალი, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსების და მათივე დაფინანსებული ტელევიზიების ბოიკოტისეული ვნებები. ცხადია, რომ არც კონკრეტული პოლიტიკური შედეგი და არც რაიმე სახის მედია სტანდარტი მათ არ აღელვებთ. მათი ერთადერთი მიზანი ნებისმიერი გზით დამსახურებული სასჯელის თავიდან არიდება, თუნდაც ეს ქვეყანაში არეულობის შექმნას გულისხმობდეს. ქვეყანაში ობიექტურად სიდუხჭირეა, რომელიც საქართველოში გუშინ არ დაწყებულა, არამედ სათავეს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან იღებს. ქვეყნის ამ მდგომარეობაში ჩავარდნის პასუხისმგებლობა, მათ შორის რადიკალური ოპოზიციის იმ წარმომადგენლებსაც ეკისრებათ, რომლებიც დღესაც კი ხალხისთვის მოპარული ფულით დაფინანსებული ტელევიზიების ეთერებიდან პოპულისტობენ, მანიპულირებენ სიდუხჭირეში მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეების მდგომარეობით. მიუხედავად იმისა, რომ ყველა კომპეტენტური საერთაშორისო კვლევით ქვეყნის ეკონომიკა წინ მიდის, ყველა უბედურებას მხოლოდ ქართულ ოცნებას აბრალებენ. სამხრეთულ ემოციებზე ასეთი ზემოქმედებით და მოსახლეობის ბუნებრივი სურვილით, რომ ხვალვე დადგეს კეთილდღეობა, ისინი ცდილობენ რევოლუციური განწყობების კულტივირებას. არადა ყველასათვის ნათელია, რომ არეულობით და რევოლუციებით, მით უმეტეს პანდემიის პირობებში, ჩვენი მოქალაქეების ეკონომიკური მდგომარეობა კიდევ უფრო მეტად დამძიმდება. მოწმელად მითხარ, შენი შვილების წინაშე, შენი შვილების წესები არა. არჩევნები რო პატიოსანი იყოს ერთხელ და არა, მარტო მაგას არჩევნები. არჩევნები არ შეიცვალა. შესაბამისად, საქმე მოქალაქეების ორმაგ მოტყუებასთან გვაქვს. პირველი ტყუილი. წინა საარჩევნო კამპანიისას პარტიები და მათი ტელერუპორები ობიექტურად არსებულ ეკონომიკურ პრობლემებს მხოლოდ ქართულ ოცნებას აბრალებდნენ და აპოკალიფსის დახატვის პირობებში პოპულისტურად მდგომარეობის სწრაფად გაუმჯობესებას პირდებოდნენ, რის გამოც მოსახლეობის ნაწილი მოტყუდა მათი პროპაგანდით და ხმაც მისცა. მეორე ტყუილი იმაზე უფრო ცინიკურია, ვიდრე პირველი. არჩევნების შემდეგ რადიკალებმა წამსვე დაივიწყეს ყველა პოპულისტური დაპირება და საკუთარ ამომრჩეველს რევოლუციისკენ მოუხმეს. თუმცა მათ ზუსტად იციან, რომ მოსახლეობის სიდუხჭირიდან ამოყვანის უმთავრესი პირობა ქვეყანაში პოლიტიკური ვითარების სტაბილურობაა, რასაც სჭირდება სახელმწიფო ინსტიტუტების, მათ შორის პარლამენტის გამართული ფუნქციონირება.
ამის ნაცვლად ოპოზიცია ღია დაცხადებს, რომ დაელოდება გაზაფხულზე პანდემიით დასუსტებული ეკონომიკის ჩამოშლას და მოაწყობს მასობრივ არეულობას მძიმე სოციალური ფონის გამოყენებით. უნდა შევქმნათ აუცილებლად პოლიტიკური კრიზისი, უნდა დავიწყოთ მუშაობა უცხოელ პარტნიორებთან. საქართველოში პოლიტიკური კრიზისი არა მარტო შევქმნით, უბრალოდ არის უკვე უჩვენოთ. ყველას ვარწმუნებ, რომ ამას აუცილებლად დაემატება ოღონ უკვე არა ჩვენგან, არამედ ამ ხელისუფლების უკვე ნამოქმედარისგან ეკონომიკური კრიზისი და ისაც უნდა დავინძლეები, რომ გაზაფხულზე ამ ხელისუფლებას ექნება კრიზისი, რომელიც აუცილებლად მოიწევს. ანუ ველოდებით გაზაფხულს? დიახ, ველოდებით. თავარია ქართველი ხალხის პროტესტი ჩანდეს. მას სადღაა ოპოზიციის და მათი მედიის დაპირებული კეთილდღეობა, რომელიც თურმე რევოლუციამ უნდა შეიწიროს. ეს რეალობა ესმის მათ ამომრჩეველსაც კი. სწორედ ამიტომ არ მიყვება რადიკალებს ქუჩაში მათი ყველაზე გულმხურვალე მხარდამჭერიც. ბატონებო, ნახეთ ჩვენ ეს არაჩვეულებრივი ფილმი, სტრუქტურულად კარგად აწყობილი და მე მგონი გასაგებად, რომელიც გასაგებად ახდენს იმის დემონსტრირებას, თუ რა მოტივაცია ამოძრავებს ამ სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს, მაგრამ ამის და მიუხედავად, გურა მინდა კითხო. კარგი, ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს მოტივაციას უბრალოდ გასაგებია. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ამ ძალებმა დიდი ხანი ხელი მოაწერეს იქ სახელმწიფო გადატრიალებას, არსებობენ კონსტიტუციურ წესრიგს. Ну, გასაგებია, კითხვები არ გვაქვს. მაგრამ მე არ მესმის ეს ძალების მოტივაცია, როგორიც არის ლელო, როგორიც არის სტრატეგია აღმაშენებელი და სხვა პარტიების. რა შეიძლება რაციონალურად, როგორ შეიძლება აიხსნას ამ პარტიების мотивация. Ту ратом, ратом არ შედინე. ხომ ვერ დავაბრალებთ ახლა მამუკა ხაზარაძე, ფინანსისტი, ბანკირი. ხომ ვერ დავაბრალებთ იმას, რომ რაღაც ირაციონალურ დისკურსში იმყოფება, ხო? არის გარკვეულ საკმაოდ დიდ დანახ ფინანსურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული საარჩევნო კამპანია. მამუკა ხაზარაძე სჭირდებოდა რაღაც თავისი სადეპუტატო წარმომფრაქცია და მიიღო კიდეც. რატომ არ შედის? ხო, ძალიან ძნელია. ფილმში გარკვეულწილად ეს თხრობა მოცემულია. დღეს მეც დავწერე საკმაოდ გრძელი ტექსტი, რომელიც პრინციპში იგივე ფაბულით და იგივე სათაურით ზუსტად, იმიტომ რომ ნიღაბი ეს 2020 წლის რაღაცნაირად სიმბოლოდ იქცა პანდემიიდან გამომდინარე და ამ ნიღბების ჩამოხსნა დღეს მიმდინარეობს. აი თუნდაც დავიწყოთ მამუკა ხაზარაძით, ხო? პრინციპში ის საარჩევნო კამპანია, რაც ამ პარტიებმა აწარმოეს, მათ შორის იმათმა, რომელიც ახალ დებიუტანტი პარტიები იყვნენ, ესე ვთქვათ, უკვე ლოგიკურად განაპირობებდა დღეს მათ იმ ადგილას ყოფნას, სადაც არიან. იმიტომ რომ ჩვენ ხედავდით წინა საარჩევნო პერიოდს, სადაც პოლუსი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ქვია და შესაბამისი message box-ი, ის კონტექსტი, ის ნარატივი, რითაც ისინი მეტყველებენ და მიმართავენ ამომრჩეველს, ის стереოტიპები, რაც ისინი ამუშავენ, რუსი ოლიგარქი, რაღაცა რუსეთის გუბერნატორი, ძირითადად რუსულ თემებზე აგებული და რაღაცა უნიათობაზე და ასე შემდეგ აგებული ტექსტები, რომელიც ჩვენ არაერთხელ ამის დეკონსტრუქცია გავიკეთებია. უცებ აღმოჩნდა, რომ ყველა პოლიტიკური პარტია ჩაეწერა ამ ნარატივში. ანუ ერთი და იგივე ლაპარაკი დაიწყეს აბსოლუტურად. რაც იმას ნიშნავს და ეს ზუსტად აისახა. ანუ მოლოდინი ხო უნდა ქონდეს იგი ორი ნიშნა რიცხვი საარჩევნო შედეგის თვალსაზრისით მიაღწია მხოლოდ ორმა პარტიამ, ხო? ორმა, ერთმა ყოფილმა და ერთმა ახლანდელმა მართულმა პარტიამ. იმ ორმა პოლუსმა რაც ჩვენ ლაპარაკობთ. ყველა დანარჩენი აღმოჩნდა სატელიტი. და ყველა ეს ოპოზიციური პარტია აღმოჩნდა იქ ერთ ადგილას. ეხლა ისედაც მთელი პოლიტიკა დღეს მიმდინარეობს ტელევიზიებში და ტელეეკრანებზე, ხო? ანუ ეს მხოლოდ აქ ხდება. ჩვენ ნახეთ, რომ ქუჩაშიც კი პროცესია, აი რაც არ უნდა ხმა მაღალი განაცხადი გააკეთოს პარტიამ, ქუჩაში პროცესი ვერ გადადის. მხოლოდ იკრიბებიან აქტივისტები და კიდევ უფრო მეტი ჟურნალისტები იქ. ამავე ტელევიზიაში. ხო, ნუ აი ისიც ძალიან ცოტა, იმიტომ რომ სხვა შორის აი ამარჩენებს მოხდა რამდენიმე ის, რომ არგუმენტად რომ არჩენები გაყავდაო და ასახელეს ესეთი რამ, რომ კაცო იქ ამდენი ვართ რეგისტრირებული და უფრო ნაკლები მივიღეთ. ნუ იმას კი არ უშვებე, რომ შეძლო მათმანათესავო მართლა არ მისცა ხმა, რაც სავსებით რეალურია რა. ცირე რიცხო არის. ხო, იმიტომ რომ ეს 3%-იანი, 1-დან 3%-ამდე რეალობა ამას აჩვენებს რა.
ძალიან ცოტა არის. Ხო, ეს ისეთი განაცხადებს, რაც იძახირო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ახელებ და ასე შემდეგ და იმზადები რა და ყველა საუბრობდა და ლაპარაკობდა მესამე ძალას. Ჩვენ ბოლო პერიოდში ქონდა ისედაც ერთპარტიული პარლამენტი. Უბრალოდ შეგადაშიქ შედიოდნენ, იყო ვითომ რა იყენებდნენ დროს, რაღაც გამოიძახებდნენ მინისტრ იდგმებოდა ეს სპექტაკლები. დღეს ამ ინსტრუმენტზეც უარს იძახიან. Ანუ და მიაჩნიათ რომ ეხლა აღმოაჩენენ იმას ხელისუფლებას იზოლაციაში და ამით რაღაცა შეიძლება, დაფერია შეიძლება, ყველაფერი ზუსტად ისე გაგრძელდება. Და კიდევ უფრო მეტად დაისვენებს ეს ადამიანი, ვისაც აღარ შეუძლია ამის ყურა. Აღარ შეუძლია რისი, არ შეუძლია იმისი, რასაც წარმოადგენს ეს ნარატივი, იმიტომ რომ უბრალოდ აბსურდია. Ეს რეალობას არ შეესაბამება და ეს ყველაფერი გაშიშვლა არჩევნებზე და არჩევნების შედეგად. მთავარი ტყუილი, რაც ითქვა, იყო ის დაპირებები, რომ თითქოს აი ქვეყანა რაღაცნაირად გაჩერდა, რადარებიდან გაქცა, ჩამოიქცა. ცხოვრებაში ჩვენ ხედავთ, ხო, ეხლა ყოველდღე ვაშუქებთ იმას, რა კეთდება, რა მიმდინარეობს, ეს გადაცემა ამასაც ძღლება ზუსტად ამ თემატიკას. Და ადამიანები ამას უყურებენ, ხო? Da, ei sunt apocalipsi, amas monstrahlui sunt mali soba, arizi. Și atunci sunt atsuleba, dar eu nu biar, rugurski, dacă cei atsuleba, im sunt ciuba, cola perigama soba. Ei se vor mohteba, ei se vor tidi tkuili. Amas mă coba, șem de git kuili, rog, cola mici, sa nu eha isro, de adamien, epsgonie, tu au troa procenti, tra procenti, arčevne, sa arčevne, șem de git, ara, tam deni, magram, kargi, amas i zahienda, am obero, ehla ceni, hsna, da ceni europoli, mamoli, are coaliții urheli suplebași. Da, ასეთ კონსენსუსზე დაფუძნებულ მთავრობაში. Სინამდვილეში ესეც ტყუილია, ხო, ამ პარტიებს აქვთ იმიტომაც არიან ცალ-ცალკე რომ გადაულახავი წინააღმდეგობა. Ანუ მართალი აღმოჩნდა სააკაშვილიც ეუბნებოდა რომ ერთიანი სია გავაკეთოთ. Დღეს ხო ერთიანად არიან ბოიკოტში წარმოდგენილები ყველაფერში. ბოიკოტში რომელიც არის ასევე ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგი, მისი მოგონილი მორიგ სიცრუეზე. Მე ისე ამახსენდება. ეხა ისე დავამთავრებ ლელოთი. Ის თავისი წინასაარჩევნო რიტორიკით აღმოჩნდა იქ სადაც იყო. Დღეს სად აღმოჩნდა თავისი რიტორიკა? იქ სადაც რაც იყო ნაციონალური მოძრაობა. Არა, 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 მე პირიქით, მე რისი თქმა ერა გამახსენდა ხა შენ ამ პასუხისას. ა ბურჭულაძეს პოლიტიკური მოძრაობის შექმნის გენეზისი ხო გახსოვს, ხო შეიქმნეს პოლიტიკური პარტია, თავიდან აგრიფა საკმაოდ მაღალი რეიტინგი ჰქონდა, როგორც კი ბურჭულაძემ დააფიქსირა, ერთმნიშვნელოვნად დააფიქსირა თავისი სიმპათია ნაციონალური მოძრაობის მიმართ და პირიქით. ხო. საკმაოდ კატეგორიული იყო თავის მიუღებლობაში ქართული ოცნების მიმართ, იქ დაეწყო მისი რეიტინგის ვარდნა. ხაზარაძემ ეს შეცდომა არ გამოიმეორა. Man პირიქით არ მოაწერა ხელი იმ ეგრეთ წოდებულ დეკლარაციას, რომლის თანახმადაც პოლიტიკურ ძალას უნდა აეღო ვალდებულება, რომ ის არ ქმნიდა და არ შედიოდა კოალიციაში ქართულ ოცნებასთან. Ამ თვალსაზრისით მარკეტინგულად სწორად იქცეოდა, მიიღო ის ხმები, რაც მიიღო და შემდეგ გააკეთა ის, რაც ასე შენ ამბობ, რა აღმოჩნდა. Არა, არა. მისი საარჩევნო რიტორიკა განსხვავდებოდა ამ ქრონოლოგიაში. განსხვავდებოდა პოზიცია დღეს, რომელიც უკავია ხაზარაძეს, აბსოლუტურად არა რელევანტური იყო მის წინა საარჩევნო კამპანიაზე. როგორ წინა საარჩევნო კამპანიისას ეხლა არ თქვი რომ იმას იძახდა ქართულ ოცნებასთან კოალიციას არ შეკრაო? არა, არა, პირიქით იყო. მას თხოვდნენ სწორედ იმას, რომ მას მოიწერა, რა თქმა უნდა, ხაზარაძის პოლიტიკური მოძრაობა არაწერდა ხელს. ხო, ნუ არაწერდა, მაგრამ ის რიტორიკა, როცა შენ აბსოლუტოდ იმეორებ რაღაცა რუსეთი, რაღაცა რუსეთის გუბერნია ხდებით, რუსი ოლიგარქი და აქ რჩები, ეს არის ამის აღიარება, ამის დეკლარაცია. ის შეიძლება რაღაც ვალდებულებებს იქ არიღებდა ყოველ შემთხვევაში, ან რაღაცა უნდოდა, ეს არ მოწერა, იყო დაფიქსირება, რომ ვითომ ეს სხვა ვარ. სხვა პარტია ვარ, სხვა პოლუსი ვარ, ამაზე ქონდა პრეტენზია. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი ესე არის. ეხლა კიდევ ერთ და ეს შეიძლება ითქვას ყველა სხვა პარტიაზე და ერთადერთი არის დღეს, რომელსაც ეს პირი უჩანს ალეკ ველისაშვილი, რომელსაც მისი გენეზისი სწორედ არ უკავშირდება ნაციონალურ მოძრაობას, განსხვავებით ვაშაძე გირჩის ხვებისგან, რომელიც გადაჯაჭულია. Და კიდე ერთი მნიშვნელოვანი გარემო, მოკლედ მე თავიდან თქვი არჩევნების პირველივე დღესვე, რომ რა თქმა უნდა ეს ხალხი შევა, იმიტომ რომ უბრალოდ რაციონალობის არცერთ მინიმალურ სტანდარტში არ წერია ის, რომ ეს არ გააკეთოთ. ეს არის ხელმოწერა თვითლიკვიდაციაზე. ისინი იძახიან რომ ჩვენ ახლა ერთი მარტო ხელისუფლებას კრიზისში შევუქნით, მაგრამ აგერ უნდა ხავთ ჩვენ რაში. ამას გავაგზავნებთ. ამიტომ ეს ჩვენც ეს იყო წარმოუდგენელი, დავამთავრებ ხა, ჩვენც ეს იყო წარმოუდგენელი. Რო ამას არ გააკეთებდნენ, მაგრამ როგორ ჩანს, ნუ ჯერჯერობით არაპირებენ ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ბევრი ადამიანური ფაქტორია, ერთ-ერთი ფაქტორი, რომელზეც თუ გინდათ მოგვიანებით ვილაპარაკოთ, არის კომპრომატების თემა.
მოგვიანებით ვილაპარაკოთ აუცილებლად, ბაჩო, აი გურა როდესაც პასუხობდა, აი გახსენა ეს გეოპოლიტიკური ორიენტაციები და ძალიან უცნაურ მეტამორფოზას ვაგვირდებით, ესე იგი გუში თუ გუშინ წინ ერთ-ერთ წეში, ნუ გლავკანალის მთავარმა დირექტორმა და ნაც მოძრაობამ ევროპული საქართველოს სპიკერებში სპიკერებისგან ისმის ეს რიტორიკა, ანუ დაადანაშაულეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ევროკავშირის წარმომადგენლობა იმაში, რომ ისინი ნერგავენ პოსტკოლონიალურ განწყობებს, რომ საერთოდ ეს გადმონაშთი არის დიპლომატიას ასერჩოდა, არ ვიცი, მოკლედ ძალიან ჩახლართული ვითარება ეგ ამახსენდა გურამ სულთანიშვილის შენი მეგობრი, ჩვენი მეგობრის, ასევე პოზიტივის ანალიტიკოსის მოსაზრება, რომელიც მან გამოთქვა საკმაო ხნის წინ, როდესაც თქვა, რომ ეგრეთ წოდებული ანტიდასავლური რიტორიკის შემომტანი, როგორც ტრენდის, იქნება მიხეილ სააკაშვილი. პრინციპში შეიძლება ამის კონსტატაცია მოვახდინოთ, რომ ეს მოხდა, ეს ერთი და მეორე. რა უკავშირდება აი ამ უეცარ ტრანსფორმაციას? ეგ ცალსახა არის, მე მგონი, ბეჭედი დაისვა იმ ეთერით, რომელიც გუშინწინდანდელი ეთერი იყო, ხო, მგონი, თავარში, სადაც ნიკა გვარამია და იქ შეკრებილი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები საუბრობდნენ იმაზე, რომ ამერიკის ელჩის გადაწყვეტლება, მისი დაკვირვება, მისი გამოთქმული აზრი საქართველოში მიმდინარე პოსტსაარჩევნო პროცესებზე საერთოდ არაფრად არ უნდა ჩავაგდოთ, ანგარიშში გასაწევი ეს არ არის. ანუ ესენი არიან ადამიანები, ვინც მსგავს რიტორიკაზე, როდესაც სხვას ჰქონდა, ეძახდნენ, რომ ეს არის სიბნელე. ესენი არიან ბნელები, ესენი არიან ჩრდილოური კურსის მატარებელი ადამიანები. და ამ წარმოიდგინე ხა, როგორი ოქსიმორონი არის, რომ პროამერიკულ და პროდასავლურ პოლიტიკურ კურსს, როდესაც ქადაგებ, როდესაც ამბობ, რომ ჩემი პარტია, ჩემი პოლიტიკური პარტია არის პროამერიკული ხაზის მატარებელი. და ამ დროს შენ ამბობ, რომ ამერიკის საელჩოს გადაწყვეტლება არაფერს არ ნიშნავს, ტრამპს ლანძღავ, რომ როგორ შეიძლება. ნინო ბურჯანაძე შენი მოკავშირეა. ნინო ბურჯანაძე ცალკე ტრანსფორმაციების ძალიან დიდი გალერეა აქ, ამიტომ ეგ მეგონი არაფერი არ, ნინო ბურჯანაძე როცა გაუსწორდება პროამერიკელი არის, როცა არა, რუსეთთან მიდის ისევ. ეს იყო პირველად, რაც მოვისმენთ, ხო, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში თავარ აღზე ისმოდა ისტორიკა, ჩვენ გვინდა ამერიკა საქართველოში, ჩვენ უნდა ვიყოთ ისეთი, როგორიც არის ამერიკა. მაგრამ როდესაც ამერიკა მათთვის მიუღებელი პოზიცია დააფიქსირა, ამერიკა აღმოჩნდა იმაზე უარესი, ვიდრე არის რუსეთი, ხო, მათთვის. აუ, უკვე აღარ მიდის საუბარი, რომ ეს არის რაღაც პრორუსული ხელისუფლება, უკვე მიდის საუბარი იმაზე, რომ ის საერთაშორისო სანამკვირვებლო მისიები, რომლებიც ლეგიტიმურად აცხადებენ არჩევნების შედეგებს, ისინი არიან უკვე არალეგიტიმური, ანუ ისინ წარმოადგენენ პროორსულ დარგს. ეგეთ კონფიგურაციაში რა გამოდის, რომ როდესაც რა დაჭირდებათ, იმას მიხედვით, ანუ წყლის მდგომარეობა როგორ ის არის რა. ხოთან საიდანაც უნდა იქიდან მოაბამენ. ხო, წყლის მდგომარეობა რაცა რომელ ჭურჭელში ჩაასხა ინფორმის ხდება, ხო, წყალი, ანუ გამოდის, რომ მთელი ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგია არის ეგ, რომ თავარი არის ჩემთვის მისაღები პოლიტიკური მდგომარეობა არსებობს და მასზე კომენტარი, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს მაგალითად კონგრესმენების ტვიტები გამოყავდათ რა სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილების კალიბრში, რა, ვიღაცა კონგრესმენი რაღაცა დატვიტავდა, ანუ ეს არის მთელი ამერიკის პოზიცია და შესაძლოა ეს უნდა გავითვალისწინო, იმიტომ რომ ამერიკიდან ტვიტი დაიწერა, ესე არის და როდესაც ოფიციალური წარმომადგენლობა გეუბნება, რომ ეს კინო უკვე ნანახი მაქვს, ეს არჩევნები ლეგიტიმური არის, მოგიწოდებს რომ შეხვიდე. ეს საწავიდა რაღაც აღსიგნირებებს რო გაგვიყინეს და რო ჩამოვემხეთ. ხო, ნუ მაგას აღარ მიბრუნებია, რა თქმა უნდა. ხო და ბოდიში გაგემას ვიზამ დავამთავრე ბარემ და ეს გასაგებია ნაციონალური მოძრაობისგან და ნიკა გვარამიანსგან, რომელსაც მართლა ეგ აქვს, რომ ოღონდ ჩვენ იყოთ და ქვაქვაზე ნუდარჩენილა და მათ ირგვლივ ეს მიწებებული პატარა პარტიები რაც არიან, იმდროს საუბრობდი მაგაზე, რომ ანუ საშუალო სტატისტიკურმა ქართულმა ამორჩევმა რატომიცა ხმა ან გირჩს ან ლელოს ან სტრატეგია აღმაშენებელს ან მოქალაქეებს, ხო? ანუ
ამ ამორჩეულის მოტივაცია არის ის, რომ მას აღარ მოწონს არსებული ხელისუფლება, მაგრამ მას უფრო მეტად არ მოწონს ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციას. კი, იმიტომ რომ ხო თუ შენი მთავარი მიზანი თუ არის რომ ხელისუფლება შეიცვალოს, ნუ შენ ნაციონალურ მოძრაობასაც მიდიხარ, იმიტომ რომ რეალურად ყველაზე ძლიერი და მაღალი ელექტორატი გადაჭერა ოპოზიციაში მათ აქვს, ხო? ამ შესაძლოა შენ გინდა რომ მესამე ძალა იყოს, ხო, პარლამენტში. ყველა ამ პატარა პარტიის ამორჩეველის დაკვეთა ამ პოლიტიკოსების მიმართ იყო ის, რომ თქვენ შედით პარლამენტში როგორც მესამე ძალა, შესაბამისად იქ შეიტანეთ რაიმე სიახლე, რაღაც წარმოიქმნეთ ახალი პროცესები იმისთვის, რომ აღარ იყოს ეს შუა გაკრეფილი, ხო? აღარ იყოს ამდენად ორპოლუსიანი საპარლამენტო ცხოვრება. და ყველა ეს პატარა პარტია რეალურად, ნუ აი ელისაშვილი ჯერჯერობით გამონაკლისი ჩანს, არ ვიცი. ყველა ეს პატარა პარტია რეალურად თავის ამორჩეულს ეუბნება, რომ თქვენ მესამე ძალას არ თქვენ მიეცით, თქვენ ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი რა დაკვეთას გვაძლევს სააკაშვილი, ვიდრე რა დაკვეთა მოგცა ჩვენმა ამორჩეულმა. იმიტომ რომ ეგ ძალიან ცალსახა არის ახლა რა, რომ ეს არის თავიდან ბოლომდე დაშანტაჟებული, დაბულინგებული პოლიტიკოსების კრება, რომელსაც ერთ აქ საქართველოში მყოფი ნიკა გვარამია და უკრაინაში მყოფი მიხეილ სააკაშვილი, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილმა ყველა თავის გამოსვლაში განაცხადა, რომ როგორც კი ვინმე შევა, მე ვიტყვი მასზე, რომ ეს არის ნაკიდი. ის გაიყიდა. ხო, შესაბამისად, თუ პოლიტიკურ მოთამაშეს, რომელიც ხალხმა აირჩია, იმიტომ რომ არ ყოფილიყო არც ოცნება და არც ქართული, არც ნაციონალური მოძრაობა, არ ყოფნის იმის თვითრწმენა, რომ საკუთარ ამორჩეველის დაკვეთაზე იმუშაოს და შევიდეს პარლამენტში და იქ მოითხოვოს რაიმე ცვლილება, თუ რეალურად რაიმე ცვლილება, ცვლილების მოთხოვნა გააჩნია მას. ხო, ანუ გამოდის რომ მაშინ მიშა არის ერთადერთი რაღაც დიდი ქურუმი, რომელიც მოქნეული ჯოხიც არის. შენ გჯერა რომ ისინი ამას ვერაცნობიერებენ? ანუ ესეთი მარტივი რაციონალური კონფიგურაცია რაც ახლა აღწერე, მიგაჩნია რომ კარგი მეგობრებო, მე ანუ ბაჭო, შენ ამბობ პრაქტიკულად ამბობ რომ გეოპოლიტიკურ ცვლილებებთან ვერ საუბრობ, საუბრობ იმაზე რომ უბრალოდ ელემენტარ ბანალური ოპორტუნისტები არიან ნაც მოძრაობაში, ხოლო დანარჩენი ოპოზიცია არის დაბულინგებული და შანტაჟებული თავისი სუვერენული ნების გეოპოლიტიკურ ცვლილებებში. შენ რას გულის ხო კონკრეტულად? როდესაც თქვი რომ ეს რიტორიკა იცვლება, თქო. ხო, ანუ მანდ ვერ მოყვები, მაგრამ მაგალითად გავხსენოთ ჩვენ ხსნას რაში ხედავდა ნაციონალურ მოძრაობა რა, რომ ეხლა ამერიკაში შეიცვლება პრეზიდენტი, ბაიდენი მონდა მერე გვეშველება რა. ხო, იყო ეგ გვარამიასგან გაჟღერდა რა ეგეთი სენტიმენტი და ეხლა გამოდის რომ ის ის გაჟღერდა გვარამიასგან, რომ იქ Facebook-ს, ეს იგი პრეზიდენტს რომ უგზავლავ Twitter-ების გამოქვეყნებას და Facebook-ის მის ცენზურებას რომ აღწენს, შენ ჩვენ რა უნდა გვასწავლო? ანუ კონტექსტი იყო ესე. Facebook-ს არაერთხელ იმას უქნია დაუცენზურებია თვითონ გვარამიას პოსტი, იმიტომ რომ fake news-ი გავრცელებია, ხო? COVID-ის დროს მახსოვს მე ზუსტად რომ რომის პაპზე დადო და რომის პაპს დაემართავ და ეგ წაუშალო Facebook-ს, რომ მეორე შემთხვევა იყო, როდესაც ლინკი დადო, სადაც ეწერა რომ COVID-ი ცხოველთან სექსით გავრცელდა სოფლიოში. ანუ ორივე ეგეთ შემთხვევაში, ანუ კარგი, მოდი თუ ნახოთ ახლა ჩვენ გვაქვს მონაცემ კიდევ ერთხელ შევახსოვნოთ ჩვენს მაყურებელს, თუ რა რაოდენობა ხმების აქ აღებული სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს, იმ პოლიტიკურ ორგანოს სუბიექტებს გულისხმობთ, ვინც არის, ვინც გადაალახა ეს ბუნებრივი ბარიერი. ეს არის 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემაჯამებელი ოქმი. ამ მონაცემის თანახმად კიდევ ერთხელ შევახსოვნოთ ჩვენს მაყურებელს, ქართული ოცნება იღებს 928000 ხმას, ნაციონალური მოძრაობა 528000, 523000 ხმა, ევროპული საქართველო 73000 ხმა, ლელო 60000, სტრატეგი აღმაშენებელი 60000, პატრიოტთა ალიანსი 60000, გირჩი 45000, ალეკო ელისაშვილი 25000, ლეიბორისტული პარტია 19314, ვერიშრომის ლეიბორისტებმა სათანადოდ. ანუ გამოდის ის, რომ ქართული ოცნების მიერ მიღებული ხმების რაოდენობა კიდევ ერთხელ ვამბობთ, შეადგენს 928000 ხმას. ოპოზიციის ჯამურად ეს მონაცემები რომ შევაჯამოთ, ანუ ისინი ვინც გადაალახა ბარიერი და მოხვდა პარლამენტში, მათი საერთო ჯამი არ აღემატება 8-ს 78
ცხრამეტ ათას ხმას დაუმატოთ ცოტა. Ანუ აი ამ კონფიგურაციაში ჩვენ ხედავთ რომ ოცნება ფლობს უპირატესობას. Რატომ ვანახეთ ეს მონაცემები გარდა ამისა? Აი მთელ რიგ პარტიებს, რომელსაც აქ მიღებული რამდენიმე ათეული ათასი ხმა, აი ამ ბოიკოტის შედეგად დაბულინგების, დაშანტაჟების, თუ სხვა მოტივების, ან მერკანტილური ჩვეულებრივი არავის არ უკვირს ეს ამბავი. Motivele გამო შეიძლება არ ყავდეს თავისი წარმომადგენლობა, თავისი დეპუტაცია. Ახლა თუ კი პროდიუსერი მეტყვის გვაქვს თუ არა დრო სარეკლამო პაუზამდე მოვასწროთ თუ არა კითხვის დასმას, თუ არა და გამოვასწროთ რეკლამა და შემდეგ რა კი პროდიუსერი გვაძლევს ამის უფლებას სოსო შეთან გადავალ კითხვით. Მოკლედ ის რასაც უყურებთ აი ამ დღეების, თვეების, კვირების განმავლობაში. Ეს არის დაშანტაჟება, ეს არის ბულინგი, ეს არის პირდაპირ დამოკრება, რომ ჩვენ მოვაქცევთ პოლიტიკურ კრიზისს, რომ ქვეყანა ჩავარდება ეკონომიკურ კოლაფსში. Პირდაპირ საჯარო იგნორირება COVID უსაფრთხოების ზომების. Ну, მოკლედ, ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ხედავთ. Და იქნება შთაბეჭდილება თვითონ და ხელისუფლება რაღაც საკმაოდ ძალისხმევას ხარჯავს იმაში, რომ შემოიყვანოს ეს პოლიტიკური პარტიები პარლამენტში. Პოლიტიკური პარტია, მაგალითად ნაციონალური მოძრაობა ან ევროპული საქართველო, რომელიც არ მალავს, ამბობს, რომ მე მოვახდენ გადატრიალებას. თქვენ არ ხართ ლეგიტიმური პოლიტიკური ძალა. Მე არ ვცნობ ამ სისტემას. Ამ ეს პოლიტიკური პარტია თავის შეხედულებას ხო არ შეცვლის პარლამენტში შესვლა. Ანუ ის გარდა დაფინანსებისა, გარდა აი ამ ყველაფრისა, დამატებით აი ამ სახელისუფლებო ბერკეტებსაც დაეუფლება, ხო პარლამენტი რაღაც რესურს ხო აწოდებს და მნიშვნელოვან რესურს. Რა რატომ არის დაინტერესებული ოცნებათ თუ მეჩვენება? იმაში რომ ნაცნობი და ამ ლოგიკიდან გამომდინარე ნაციონალური მოძრაობა რატომ ვერ აცნობიერებს იმას, რომ პარლამენტის დაკარგვით კარგავს მნიშვნელოვან ბერკეტს? ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს мотиваცია გასაგებია. Ну, მე ამაში ვხედავ დირექტივას პირდაპირ ვიტყვი და არა მარტო მათ იმართ არის ეს დირექტივა, რომ შეინარჩუნოს დუღილის ტემპერატურა იმ დონეზე, რომ საგაზაფხულოდ რევოლუცია მოახდინონა. ეს არის მათი გაცხადებული მიზანი. ხო, ეს არაფერს არ ვიგონებთ. ამათი დამახასიათებელი თვისება არის, რომ იმ არაფერს არ მალავენ. ყველაფერს ამბობენ. ფოთაშორის და მე ჩვენ შეხედვართ ხოლმე და ვაანალიზებთ, ესე გონია რომ ამას როგორ იტყოდნენ და აღმოჩენებს ვაკეთებთ. ყველაფერი ნათქვამი აქვს. წარსულშიც, აწყოშიც ხვალაც იტყვიან თუ გინდათ შემიძლია, ესე იგი ფსონი დავდო, რომ ხვალაც იტყვიან რომ უნდათ რევოლუცია. თან იტყვის ერთი კი არა ყველა. ხო? ესენი მიჩვეული არიან, რომ ასეთი ტიპის ანტისახელმწიფოებრივი განცხადებების და მოქმედებების გამო არავინ პასუხს არ მოსთხოვთ. მიჩვეულა, ამიტომ ამ ეს სინდრომი, ესე იგი, აი ამ დაუსჯელობის სინდრომი მუშაობს ძალიან ესე ძალიან ძლიერად მათში და ისინი გონიათ რომ ასეც უნდა იყოს. Ну ძალიან ბუნებრივია თუ იტყვი ახლა მაგალითად რომ თუ მაგალითად პარლამენტი შტორმს დაიწყებ და მე იტყვი რომ იცი რა, ჩვენ პარლამენტში შეჭრა კი გვინდოდა, მაგრამ იქ შეჭრა კი არ გვინდოდა, ეზოში გვინდოდა გასეირნე. ხო თქვენ ეს ხო მე როცა ეს მომ. ახლა კი ვცემდით პოლიციელებს იქა დაუშვათ და გამოუტაცეთ და გამოუწემეთ ისინი, მაგრამ ნუ მე რა მოხდა? ეს იყო ხალხის ბუნებრივი რისხვის გამოვლინება გავრილოვის კამში ჯაჯდომის გამო, ხო? და ასეში რომელიერთი ჩამოთვა იქ გვარამიას მიერ იქცემა იმის იმ ქალბატონის. იქ ამ პოლიციელებს ხომ ხან მას ასხავენ, ხან თავში უტყავენ და ასე შემდეგ და ამბობენ რომ პოლიცია არის სისხლიანი და ვერაფრით ვერ მონახეს ეს რიტუალური მსხვერპლი, ესე იგი ესეც ვერ მოახერხეს. ახლა ცოტა რთული ოპერაცია ეგ, როცა ხელისუფლებაში არ ახარ თუ ხელისუფლებაში როცა იყვნენ, კი გვახსოვს, ხო, მთელი საქართველო პოტენციური რიტუალური მსხვერპლი იყო. ახლა აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა რა მდგომარეობაში ვარ, მთელი ქვეყანა, აი რაღაც იერიქონივით, ესე იგი ვართ ესე დაცვის მდგომარეობაში და ესენი გვივლიან, ესე იგი და საყვირებში ესე იგი ჩასძახიანი თუ რას ქვია იმას, საყვირით ესე იგი ცდილობენ რომ დაანგრიონ. ახლა ეს ციხესიმაგრე, ხო? ეს სამი ტელევიზია და კიდე მცირე სააგენტოები და ტელევიზიები კი აქვთ, საყვირები ანუ აქვთ თანამედროვე და ახლა დაცვის მდგომარეობაში ყოფი ციხესიმაგრე ბოლოს და ბოლოს აუცილებლად ეცემა. რის დიაღიერი ქონი დაეცა.
ახლა მაგრამ ახლა არც ააგაშვილია ის უნავე ახლა და არ ჩვენა ვართ ხო იერიკონი და აქიდან გამომდინარე ამ ციხიდან უნდა გამოვიდეთ უყველა ქართულ საზოგადოებას გულისხმობ და ახლა რა მოხდა სინამდვილეში ხო გავაცნობიეროთ ესე იგი ამ ხალხს აქვს ესეთი ნუ შეიძლება ახლა ზოგს აქვს კიდე ის იმდენი შენარჩუნებული სინდისი რომ სინდისი კი არა ადამიანური კეთილგონიერება რომ დაუშვათ კეთილგონიერებაც არ გონიერებაც არ არის ეს რაღაც საღიაზრი რომ იტყუებიან და აცნობიერებენ რომ იტყუებიან ხო მაგრამ ძირითად ნაწილი ვერც აცნობიერებს რომ იტყუებიან ამაშია პრობლემა მართლაც ჯერავთ იმას რასაც იძახიან ანუ ეს უკვე სექტა არის ჩამოყალიბებული სექტაა იქ მონსონივი ძის ის რა ქვია იქ სააგაშვილი და ესე იგი მათ მოუწოდოთ რიტუალური იმისკენ რა ქვია თუ მასობრივი ტოტალიტარული სექტა ხო ტოტალიტარული სექტა ახლა რას იძახიან რა ხელშეწირო აი რუნ სენრიკიონ კი აომ სენრიკიო კი ბატონო თუნდაც უამრავია ხო ასეთ ჩვენც ბევრი ყავს ფათაშორის გამოირჩევი სექტების იტალი კი კი ეს ნამდვილად ისტორია გაგოჩინია ახლაც აქ უამრავია საოცრებს ახლა კარგი სოსო დიდი ბალო ჩვენ დაგვეჩაგრა აზრი დაამთავრო სანამ კი ბატონო ოღონდ საერთოდ ეს თელი ეს ამბავი როდესაც ესე იგი არ მოხდა ჯერ სანამ დათვლა მოხდებოდა მანამდე გამოაცხადეს გაყალბებულად და უფრო სწორედ ნუ ფალსიფიცირებულად და ამას წინასწარ ამბობდნენ რომ ეს არჩევნები იმისთვის ჭირდება რომ რევოლუცია მოახდინო თვითონ მე თვითონ მაგ მოსმელი ამდენჯერ გააკეთეს ეს მანამდე ხომ გამოდიოდა კობახიძემ დინარაძე და გეგმებს პირდაპირ გვეუბნებოდა ამას იზამენ იმას უშენზე გვარამე ამას და გლავ კანალის კი აი მაგის გამიშე არ მაინტერესებს სამართლიანი ოპერაცია წმინდა იანვარიოსი მაგზენდება ყველამ რო იცის ხო და პეპინოებ ბანკის გასაზარცო 18 ისო და ყველამ რო იცის ქალაქში აი ეგეთ სიტუაცია რევოლუცია უნდა მოვაწყოთ ნისაშვილი ლეონიო პაკეტი გამომა მეგობრებო მოდით გამოვაცხადებთ ეხლა რეკლამას, შემდეგ დაუბრუნდებით თანაც სამთა დაგვეჩაგრა და სამთათი დავიწყებთ შემდეგ ბლოკს. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით.